ولا ميوري انغارتان مويدا يمسكين تسول انغارتان دا فيكرينو مينوس 2 شو ما تارغنيدا اوكنيان توكو شتابيس فريدان ارتي كاتسيو اوكالي ميمو ميوري انغار دا ايسبل شتابيس فريدان ارتي كاتسيو ايس ار شيوغلات غالو تو شيوغلا يماس تاكيا داوساجي تاوا تاتا دمي اتا داي ეს გამი ხელმარჯვნა ანგრის ხელმარჯვნა არის ლეგერ არ მოგაც დავეშვებ და დაგეხმარებით ოუ არა უი ბიჭო ისა აეროდრომთან არის ერთი მეგონი ყველა არის მეორე ანგართან ერთი მოყვა უტრიდან კიდე მოდიან ხუთი კაცი არის დაშენილი კიდე მოდიან ხელმარჯვნიდან არიან ხელმარჯვნიდან არიან ორი ეხლა რომ დავფინიშნე გაქარჩდებით ანი არ შეგიძლია კი არ შეგიძლია არა უნდა არ გავიდეს გარეთ მის გაჩნდება მები ეხა შემოდიან დაჟე კიდე შემოდიან აი ეხა შემოვიდა ხო აგი ერთ კიდე მორბის ერთი მორბის ჰამერებთანა ჰამერებთან არის ერთი გადა ატაოსკები არა აგი რევი კი უჭირავს შუაში დგან ჩვენ სადაც ვართ ბიჭო ლუთაობენ ბიჭო მაგრამ ხო დაი ეხ სენსეის დავსვა და ვანახე მე გამილუთეს კაცო იარაღი აეროდრომთან არის ხო აი ხო ხო და კაცი ყველაფერი სენსეი მიწევს იარაღის გამილუთეს ხო არ გამოხვიეთ ანგრიდან შემოვლენ ახლა თქვენ ანგრიდან არ გამოხვიეთ შემოდიან კიდე შემოვიდა აგი 4 კაცია სულ 4 კაცი აეროდრომთან ხალხია კიდე ეს მე რომ მიყენია მანქანა მანდარია ანგრიდან არ გამოხვიდა თქვენგან მარცხნივ ხარეს არის აუ ბიჭო 6 კაცი არის ფიბი სად არის და მე შემოვიდა მან ზეკ ბიჭო არ მეათოთ ნახე რევიკებით რო ეპიკავებიან აუ კაუჩი არ გამოვარო არ გამოვიდა არ გამოგვიდეს ანგრიდან. აკეთ შემოუშვა საკეთო და ის იხილებოდა ჩემს ფონს. და გადაერ. ანგარში ვიცახავს პუევი არა. აი ხო ეს ანგარში შევიდე. ო მე აღარ მომ პუევი ანგარში ვარ. ანგარში არის. კონდა ანგარში. 4 კაცი გირაშავთ ანგარში, ფილათი ხარ. ეს 5-მდე კაცი უკვე ანგარშია. შედი თანგა, ანგა ანგარში უნდა შეხვით რომ არ აღებინოს. კი აღარ დამჭი. 5 ხარი მაგათაც. აუ რატო არის ერთი აფკა გასული ხა? უყარია ეს და გასწორს. სიო, გევიტარეთ საფალს. კიდე არია ბევრი. ანგრის მარცხენა მხარეს. რამდენი არია, ბიჭო, რა უბედურებაა. ორი ფრაქცია აქვს, ორი. ვინმეს მეტკიტი თუ აქ ამაყენებს? ბიჭო, არ დამთავრებულა, ჯე, თან ატიგროკების გარეშე. რატო ელაპარაკები? ძალიან გალუთ. მე არა ვლითოთ. აა, ჩვენე მე. სამკაცმა გალუთა ხა, გვერდზე ჩავიარე ატიგროკების გარეშე. ჩვენები ხო?
როგორ გავლუთ? რას ლუთოთ, რას გინდათ, ეგ კი არ არის. გამაგები. არ არის, ჯერ ფრედა. ეგო ანგარში ვინც ახართ, პირველ ანგარში, ვინმე ცოტა ტყვია მომეცთ რა. ტყვიები. დავეხვარ ჩემს. მე ტყვიები მინდა. ყველა მყარი არ არის, განეიტრალებული არ არის. დარბის ერთი ორი კაცი უკანდა. მიხედეთ, მე ვერ გამოვალდერ გაზა. მე თუგინად გეტყვით სად არის. მედიკამენტი არავის არ გაქვთ. დამეხმარეთ რა. მეტკიტი ვინმე არ აქვს რა ამაყენოს.